ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეა სიჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამო მშვიდობისა, ახლა დარჩეულ მერს კანონი ლიცენზიისა და ნებართვების შესახებ აღარ შეეხება. ანუ პირდაპირ წესით არჩეული მერი ქალაქში მშენებლობის უფლებას ისე არ მოიპოვებს, როგორც სხვა. თუკი თქვენ მშენებლობისთვის შესაბამისი ნებართვა დაგჭირდებათ, მთელი ბიუროკრატიული სისტემის გავლით გიგი უგულავა მას ყოველგვარი ლიცენზიის გარეშე შეძლებს. პარლამენტმა ამის თაობაზე ზრუნვა უკვე დაიწყო, ოპოზიცია კი მერის უფლებების გაზრდაზე ალაპარაკდა. რატომ არ არის ქვეყანაში კანონის წინაშე ყველა თანასწორ უფლებიანი და სად არის წინასაარჩევნო დაპირებული შეზღუდული უფლებები მერისთვის? ეს ის კითხვებია, რომელზედაც დღევანდელი დებატიდან პასუხი და მეუღოთ. სევდია უგრეხელიძე და გია ცაგარიაშვილი ერთმანეთის პირისპირ მევარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასე თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სტუდიაში ქალბატონი სევდია უგრეხელიძე, ნაციონალური მოძრაობის წევრი, საკრებულოს წევრი და ბატონი გია ცაგარეიშვილი, საქართველოს პარლამენტისა და პარტია ჩვენი საქართველოს თავისუფალი დემოკრატების წევრი. საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მადლობ თქვენ, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მაშასე, დავიწყოთ საუბარი იმაზე, რაზეც დღეს გაკეთდა და განცხადებები პრესაში, გახდა ცნობილი დღეს საზოგადოებისთვის. პირველ რიგში მოდით ქალბატონ სევდია, თქვენგან დავიწყოთ. რა კანონ პროექტი მზადდება, რა უფლებების კორექტირებაზეა საუბარი ამ კანონ პროექტის მიხედვით? ესეც ალბათ უფრო უპრიანი იქნებოდა გვეკითხა იმათვის, ვინც ასეთ რეაგირება მოახდინა ამაზე, იმიტომ რომ მე მართალი გითხრათ არ მესმის. რის გამო არის აი ესეთი მძაფრი რეაქცია? მე მართალი გითხრათ პრესას არ გავცნობი ვარ, მაგრამ აი ამ რაც შეეხება ამ დამატებებს, ამას ვიცნობ, ვინაიდან ჩვენ გვაქვს შეხება გარკვეულწილად აი ამ საქართველოს აი ამ კანონთან და ეს შესწორება იმდენად ლოგიკურად გამომდინარეობს იქედან, რომ რასაც ახორციელებს ქალაქი თვითონ, აი აქ პირდაპირ წერია, რომ თუ ახორციელებს თვითონ თბილისის თვითმმართველი ერთეული მხოლოდ ამას შეეხება, ეს ბუნებრივიც კი არის და მე მიგვერს რატომ არის ესეთი რეაქცია, ვინაიდან და მე არ ვიცი რა არშია საშიშროება. ვინაიდან ახლავს ამ დამატებებს განმარტებითი ბარათი და მასში მკაფიოდ წერია იმის შესახებ, თუ რას მოიცავს და რატომ გახდა საჭირო ასეთი დამატება. აქ ნათქვამია, რომ ამ შინაარსის რეგულაცია უკვე მოქმედებს სახელმწიფო ორგანოების მიმართ და შესაბამისად თბილისის მერიის მიმართ მისი გავრცელება სიახლეს არ წარმოადგენს. და ამის შემდეგ არის მიზეზები. თუ რატომ არის ეს უფრო უკეთესი? იმიტომ რომ როდესაც ქალაქი ახორციელებს მითითებული აი ამ 24 მუხლის 23 და 24 პუნქტებით აი ამ მოქმედებებს, ასეთ შემთხვევაში ის ვადები, რომელიც მოქმედებს 60-დღიანი ვადები, არის ისეთი ბიუროკრატია, რომელიც ლოგიკას მოკლებულია, ვინაიდან თავის თავსთან უნდა აიღოს ფაქტიურად თვითმმართველმა ერთეულმა თავის თავშივე თვიდან უნდა მიიღოს ეს ნებართვა. მაგრამ ეს ბიუროკრატია თუ სხვებისთვის არსებობს, რატო არ უნდა არსებობდეს თვითონ მერისთვის? თვითონ მერიაში გადის უკვე ამ საფეხურებს ეს პროექტი. ყველა დოკუმენტაცია იგივე უნდა არსებობდეს აბსოლუტურად. ყველა საბუთი, ყველა ეტაპი არის გასათვალისწინებელი, მხოლოდ და მხოლოდ მერის აი ამ უფლება მოსილებით, აი ეს ვადების შემცირება ხდება და აქ არის მითითებული, რომ ესეთ შემთხვევაში, როდესაც არის მაგალითად ავარიული სახლი და როდესაც გადადება აი ამის ამ ავარიული სახლის შეკეთების დროს მოითხოვს და ამ დროს საშიშროებს საფრთხის ქვეშ არიან ან ადამიანები ან თვითონ შენობა, აი ეს პროცედურები, ამ პროცედურების გაუვლელად ამ საქმის გაკეთება აი ამ შემთხვევაში არის უფრო მოქნილი მექანიზმი. დასაგებია. მოდი დავინტერესდეთ მაშინ, რამ გამოიწვია ესეთი აჟიოტაჟი და საშიშროებას რა შეხედავს ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ოპოზიცია? გია ცაგარიაშვილი აკეთებდა დღეს ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ისეთ ხმაურიან განცხადებებს. ქატონ გია, რა შეხედავს საშიშროებას? დიდი მადლობა მოწვევისთვის და როგორც იქნა ვეღირსე დებატებს. არ წყალობენ ხოლმე ნაციონალურ მოძრაობას? არა, მე არ წყალობენ, ასე არ ვიტყვი, თქვენ არ წყალობთენ ეთყობა და თქვენთან ერთად მეც არ წყალობდა, იმიტომ რომ მესამე წელია უკვე დებატებში მონაწილეობა არ მიმიღია, ეს არის სამწუხარო ჩემი აზრით. როცა შენი კოლეგა გაურბი შენთან შეხვედრას პირდაპირ ეთერში, ეს ბევრის მანიშნებელია და მე სასიამოვნო სურპრიზი იყო დღეს ქალბატონ სევდიასთან აქ სტუდიაში.
დებატებზე მოგზანება ჩემთვის უდაოდ და სანამდე შემოგზანდებოდი სტუდიაში ქალბატონ სევდიას უთხარო იქნებ ქალებმა ხელისუფლებიდან გამაგებინონ რამე იმიტომ რომ კაცებმა ხელისუფლებიდან ვერაფერი გამაგებინეს და 7 წლის მანძილზე და კარგი იქნება თუ ჩვენ საგნობრივად ვისაუბრებთ პირველში თქვენ რაღაცას კითხულობთ ქალბატონ სევდია მე აგერ მაგ განმარტებითი ბარათი პარლამენტში დარიგებული თქვენ საიდან გაქვთ დოკუმენტი განმარტებითი ბარათი არის განმარტებითი ბარათი ამ განმარტებით ბარათში ეს არ არის არა ეს რაც თქვენ გიჭირავთ დიახ რაც თქვენ გიჭირავთ ხელში ეს არის განმარტებითი ბარათის ის ნაწილი რომელიც შეეხება იმ სტანდარტებს რომელიც უნდა იყოს სქემის მიხედვით აი მიზნები არსი ფინანსური დასაბუთება ეს ასე ვთქვათ ფორმალური ნაწილი არის ეს არის შინაარსობრივი ნაწილი რომელიც არ გედავებით ამ ნაწილს შეტყობა თქვენ მოგიმზადათ თქვენმა სამსახურმა და გადმოგცეთ ეს იმიტომ რომ მე მაქვს მხოლოდ ეს საქართველოს პარლამენტის არა მე მაქვს ეს საქართველოს პარლამენტის წევრი გახლავართ ჯერჯერობით და მაქვს მხოლოდ ეს განმარტებითი ბარათი მე ვეფუძნები მე ჩემი მოსაზრებები და ასე შემდეგ ავტორი ჩემი მოსაზრებები ეფუძნება სწორედ ამ განმარტებით ბარათს რა ხერხი და რა წერია ამ განმარტებით ბარათში ამ განმარტებით ბარათში ის ნამდვილად არ წერია რასაც ქალბატონი სევდია ჩვენ ახლა მოგვითხრობს თუმცა შეიძლება ეს ასეც იყოს და როცა საუბარია ხავარიულ სახლებზე და სხვა გადაუდებელ შენებლობებზე თუ დემონტაჟებზე და სარემონტო სამუშაოებზე ამისთვის შეიძლება რეგულაციები შესაბამისი ჩაიდოს და გამონაკლისის სახით კანონმდებლობა დააფიქსიროს სწორედ ეს რეგულაციები გამონაკლის შემთხვევებში რაც შეიძლება შეეხებოდეს ესეთ გადაუდებელ საჭიროებებს არ არის მითითებული გამონაკლისის არა აქ არავითარი გამონაკლისის შემთხვევები არ არის მითითებული პირდაპირ მითითებულია რომ ამ კანონის მოქმედება არ ვრცელდება ამავე კანონის 24 და 33 24 მუხლის 33 და 34 პუნქტებით გათვალისწინებულ საქმიანობაზე თუმცა ახორციელებს თბილისის თვით მართალი ერთეული. აქ შეიძლება და ძალიან მარტივად ჩაწერილი იყო, რომ თქვათ, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ავარიულია შენობა, გადაუდებელ სარემონტო სარემონტო სამუშაოებს საჭიროებს კონკრეტული ობიექტი და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ეს რეგულაცია კანონის წელდება ნებისმიერ სამშენებლო ობიექტზე და ნებისმიერ სამშენებლო საქმიანობაზე. ანუ უფრო მარტივად გავანალიზე. რომელსაც აწარმოებს თბილისის მერია. სამშენებლო საქმიანობა. ნებისმიერ შენებლობის წარმოება შეუძლია ქალაქის მერს, სადაც მოესურვებს როგორც. მე ვიცი რომ თბილისის მერიაში ზეინკლები არ მუშაობენ. არც შემდუღებლები, არც რა თქმა უნდა, არც სხვა კატეგორიის მშენებლები. აქ ცხადდება წესით უნდა გამოცხადდეს ტენდერი, რაც ამ ბოლო დროს საერთოდ არ ცხადდება ხოლმე ფაქტურად არც ეს ობიექტზე, უკვე ან თუ ცხადდება და მე ეს ვერ მოვიკვლია ხშირ შემთხვევაში. ვინ არის გამარჯვებული ხოლმე კომპანია ამ ტენდერების შედეგად და შემდეგ ესა თუ ის კერძო სამართლის იურიდიული პირი ანუ სამშენებლო კომპანია აწარმოებს შენებლობას ამა თუ იმ ობიექტზე მაგრამ გამოცხადები ტენდერის აუცილებლად მერია უნდა იყოს და აქედან გამომდინარე მას აღარ ჭირდება ეს 60 დღიანი რაც კალბატონი სევდია აღნიშნავდა 60 დღიანი პროცედურის გავლა რაც აუცილებელია სხვებისთვის და მე ვფიქრობ რომ ეს 60 დღიანი პროცედურა კანონმდებლებმა აბსოლუტურად შეგნებულად ჩადო კანონში იმიტომ რომ ნებისმიერი შენებლობა არის მომენტებრივი საფრთხის წყარო თქვენ იცით გუშინ ტრაგიკული შემთხვევა ნაფარეულის ქუჩაზე გადმოვარდა მუშა რომელიც მუშაობდა შენებლობაზე იქ არისო დაცული უსაფრთხოების შესაბამისი სტანდარტები სხვათა შორის ამას უნდა აკონტროლებდეს მერის შესაბამისი სამსახური ასეთი ფარღალალა შენებლობა უამრავია თბილისში უამრავი და ხალხი იღუპება სწორედ ამიტომ არის ეს ჩადებული 60 დღიანი ვადა ამიტომ არის ჩადებული და თუ ეს ტაიმ განმარტებით ბარათში წერია რომ რაღაც ეფექტურად და შემჭიდროებულ ვადებში უნდა მოხდეს ეს და თურმე არსებობს გარკვეული სახის ბიუროკრატია მე აქამდე ვიცოდი რომ ბიუროკრატია ჩვენ დაუმარცხეთ და ყველაფერი ერთი სარკმლის პრინციპით მოქმედებს შენებლობები მიმდინარეობს შეუფერხებლად და ასე შემდეგ. თუ რა ყოფილა ხო რაღაცა? საშიშროებას ხედავთ ბატონ გიანი. საშიშროებას იმაში ხედავ ეს ერთი, რომ ეს არის მომენტებრივი საფრთხის წყარო. და აქ საუბარია ასევე იმ ობიექტებზე, რომლებიც აქ პირდაპირ აი ხა მე თქვენ წაგიკითხავთ, მათ შორის ვრცელდება ეს კანონი განსაკუთრებული მნიშვნელობის რადიაციული ან ბირთვული ობიექტების შენებლობისა და საშიში საწარმო ობიექტების შენებლობაზეც. და მე ვფიქრობ რომ როცა ამ კატეგორიის თუნდაც ამ კატეგორიის შენებლობებზე საუბარი აუცილებელია მეთვალყურეობა და ზედამხედველობა საქართველოს და თქვენ ასხადეთ რომ ეს არის მერის უფლებების გაზრდა არა მარტო მერის არქიტექტურის სამსახური ეძლევა ნებართვებს არამედ იძლევა ასევე შესაბამის დასკვნებს ეკონომიკის სამინისტროს შესაბამისი სამსახური შესაბამისი სამსახური ეძლევა დასკვნებს არა ნებართვებს აქ აბსოლუტურად ყველაფერი იგნორირებულია. იგნორირებულია ჩემის აზრით, ჩემს ობიექტური მოსაზრება და ჯერ ეს ერთი და მეორე ერთი, მე ვფიქრობ აქ ადამიანები და